საკრებულოს წევრი, თუნდაც საზოგადოების საკუთრივ ცირე ნაწილის მიერ ნდობა გამოცხადებული წევრი, აურცელებს სრულ ინფორმაციას. გამომდინარე იქიდან, რომ მინდა გითხრათ, რომ მე არც მოვალეობის შემსრულებელი არა ვარ დღეისათვის და მით უმეტეს არა ვარ ამ თანამდებობაზე დანიშნული. იქნა გამომდინარე, ეს ინფორმაცია არის სიცრუე. მე არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება ამ თანამდებობაზე ვიქნე, მაგრამ დღეს არსებული სიტუაციით მე არც ერთ თანამდებობაზე არა ვარ. რაც შეეხება უკონკურსოდ დანიშვას, მე როგორც ვიცი, ქალბატონი ანა პროფესიით არის იურისტი და მე ძალიან წუხვარ, თუ კი მან ან არიცის, ან დაავიწყდა, მას დაავიწყდა კანონის, საჯარო კანონის 30-ე მუხლის ვექვე პუნქტით გათვალისწინებული დებულება, რომელიც გულისხმობს, რომ დროებით მოვალეობის შემსრულებლები ინიშნებიან თანამდებობაზე, მანამ სანამ არ გამოცხადდება კონკურსი და სანამ არ დაიდება ამ კონკურსში მონაწილეთა შედეგები. ძალიან კარგი იქნება, თუ კი
თუ კი ეს ადამიანები სანამ რაიმე ინფორმაციას გააჟღერებენ და უკანონობაზე ისაუბრებენ, ჩაიხედავენ კანონში ან დააზუსტებენ ინფორმაციას, რადგანაც ისინი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არიან საზოგადოების თუნდაც მცირე, მაგრამ გარკვეული ნაწილის ნდობა გამოცხადებული ადამიანები. მე მინდა ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, სადაც საჯარო სამსახური არ იქნება პოლიტიკური ნიშნით რომელიმე პოლიტიკური პარტიის მსახურება. მე ვთვლი, რომ თუ კი მე ვიქენი საჯარო სამსახურში, მე ვიქნები ხალხის მსახური და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის. და მე ვაფიქსებ, რომ არა ვარ არც ერთ პოლიტიკური პარტიის წევრი და უახლოეს მომავალში ჩემს გეგმებში არ ჯდება რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან ჩემი კავშირი.